რაიც მიფიქრია, რაიც მიმღრია, არა არ ყოფილა ყალბი. ურჩი ზმანებები სულში იღურებიან მზერა ფეხშიშველი დარბის. რაიც წარმომითქვამს, როგორც წარმომითქვამს, წრფელი ყოფილა და ნაღდი, უნდო უსახური აღარც ერთი სიტყვა, აღარც უტკივილო დარდი. რაიც მინატრია, აღარ მინატრია კაცურ კაცობაზე მეტი, იყო ხმლის დაკურაც დააცდენილი ტყვიაც, იყო უბედობის ბედი, იყო სინანული ცრემლით ანაცერი, მაგრამ მორჩილება არა. საით გავიქეცი, იქით წავიქეცი, მაინც ავდგები და წავალი.